ამდელი ლაივი მიუძღვნა საქართველოს მოქალაქეებს, რომლებიც ჩვენ და სამწუხაროდ ამერიკის შეერთებულ შტატებში გადაპარვის ცდელობის დროს დაკავებულები იქნენ. ეს არის 30 ქართველი, მაგრამ ეს ხალხი არ არის დაკავებული აღიარებული ხელისუფლების ძალოვანი უწყებების მიერ. ესენი არიან ნარკო კარტელის მსხვერპლი. თუ მოგესწრება თქვენ, რომ უამრავი მოქალაქე გაჭირვებიდან თავის დაღწევის მიზნით უცხოეთში და კონკრეტულად ამერიკაში მოხვედრის მიზნით ძალიან ბევრ არალეგალურ გზებს მიმართავს, იმიტომ რომ ძალიან რთულია მოიპოვო ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზა, რომ შემდეგ განაცხადო 1000 მოტივებით დარჩენის სურვილი. ამიტომ ყველაზე მოკლე გზა იქ მოხვედრის არის გეოგრაფიული განედი მექსიკის გავლით და ბევრი საქართველოს მოქალაქე ასე ხვდება, რა თქმა უნდა, იქ და ნუ ამაზე ახლა ბევრი ლაპარაკი არ უნდა. უამრავმა ამ ყველაფერზე ძალიან სერიოზული ქული იწერა, იშოვა, დღემდე ზოგს ბლოგები მიყავს, უამრავმა ფული იშოვა, უამრავი მოქალაქე გახდა ტრეფიკინგის მსხვერპლი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეგ არ არის რაღაც ახალი გზა, უამრავი ქვეყნის უამრავი მოქალაქე ამ გზით ცდილობს ამერიკის შეერთებულ შტატებში მოხვედრას. და რა თქმა უნდა, არ ჩვენ არა ვართ გამონაკლისი ის ფაქტი, რომ საერთოდ ეს არის პოლიტიკური პრობლემა, ჩვენი ქვეყანა სტრატეგიულ პარტნიორობაში იმყოფება ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ის რომ ელემენტარული იქ რომ დაგიბა რომ გასაუბრებაზე, იქ რომ მიხვიდე, იქ რომ მე მგონი 500 ევრომდეა ლარამ დოლარამდეა გადასახდელი, უბრალოდ რომ შეხვიდე გასაუბრებაზე საელჩოში. ახლა დანარჩენზე ზედმეტია ლაპარაკი. მე ვფიქრობ, რომ ყველა ქვეყანას აქვს საერთოდ რეგულირების წესი და გასაგებია და მისაღებია ეს, მაგრამ როდესაც შენი ქვეყანა სტრატეგიულ პარტნიორობაშია კონკრეტულ სახელმწიფოსთან, არ უნდა იყოს ესეთი კაბალური მიდგომის ფორმები. მაგრამ რა სიზამ რა, ამერიკას განცხადებული აქვს თავისი საიმიგრაციო პოლიტიკა და ამ პოლიტიკას ახლა საქართველოს გულისთვის არ გადაუხვევს. ეს კიდე ცალკე პრობლემაა საუბრის, მაგრამ ახლა დღეს ამაზე არ მინდა ვილაპარაკო. ნუ ფაქტი ასეთია, რომ ჩვენთვის კი არა, ამერიკისთვის არის თვითონ ემიგრანტების პრობლემა, რომლებიც შედიან მექსიკის საზღვრიდან და ნუ რასიზამთ რა, აღიარებული ფორმა არის პოლიტიკური თავშესაფარის თუ ეკომიგრაციის და ამ ყველაფერს დიდმა მსოფლიო სახელმწიფოებმაც ასე მარტივად თავი ვერ გაართვეს და ახლა რას ვიზამთ ჩვენ, თუ ჩვენი მოქალაქეების მსხვერპლი არიან ასეთი მიგრანტული პოლიტიკის, მით უმეტეს ისეთი ხელისუფლების დროს, რომელიც არანაირად არ უდგება საკუთარ მოქალაქეებს გვერდზე. პირიქით დევნისმა დავიწროებს და 2.800.000 ქართველი კაცი განდევნილია ჩვენი სახელმწიფოდან. ეხლა ანუ ეს უბრალო შესავალი მინდოდა, პრეამბულა გამეკეთებია. ბევრი ნახავს ამ პოსტს, ბევრი მოგვიანებით ნახავს ამ ყველაფერს და რა თქმა უნდა, მეც ემიგრანტი ვარ და მამაკ ამაზე მორალურად საუბრის უფლება, თუმცა დღეს ახლა კიდევ ერთხელ ვამბობ ამას, რომ ამ ვიდეო ბლოგს წერ, იმიტომ რომ ის ხალხის 30 კაცი არის გასაჭირში, მათ ვიტალური პრობლემები აქვს, ყოფნა არ ყოფნის და ნამდვილად არ არის მათი ოჯახის წევრებისთვის სახუმარო საქმე, როცა $90,000 გეუბნებიან გამოაგზავნო, თუ არა და შენს ახლობლებს მიიღებ მათ გუამებს, ან შეიძლება ვერც მიიღო, იმიტომ რომ რაღაცა მიმარხავენ იქ კუთხეში და დამთავრდება ამითი ყველაფერი. მინდა და გადავწყვიტე ეს ყველაფერი, რატო გამეკეთებია ამ ფორმატში, იმიტომ რომ ორგანიზაცია, რომელსაც ხელმძღვანელობდი წლების მანძილზე, დღესაც ხელმძღვანელობ, მისი ანულაცია არ მომიხდენია, უბრალოდ დევნილი ვარ პოლიტიკური ნიშნით და გასაგებია, რატომაც არ მომეცა საქართველოს ჩემი საქმიანობის განხორციელების საშუალება. იმ პროცესებში, სადაც მე ვიყავი ჩართული და რასაც მე მოღვაწეობდი, მე მქონია შემთხვევა, რომ საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც ხდებოდნენ ტყვეობაში, საგარეო საქმეთა სამინისტროსთან გარკვეული კოლაბორაციის შემდეგ ეს ხალხი დამებრუნებია, როგორც იყო მაგალითად ლიბიაში წასული მეზღვაურები, რომლებიც იქ ტყვედ ჩავარდნენ და ჰქონდათ პრობლემა რა. ასევე იყო მეორე შემთხვევა სოსურაულთან მიმართებაში, თქვენ მოგეხსენებათ, რომ ეს იყო საკმაოდ ცნობილი ფრინავი, მე ვიტყოდი რომ უაშკაცესი ადამიანი, მე მასთან პირადი ნაცნობობაც მაკავშირებდა, 2008 წლის ომის გმირი იყო ეს კაცი,
რომელიც აი ამათი პოლიტიკის შედეგად ჯერ თავდაცვის სამინისტროდან იქნა განდევნილი, მოგეხსენებათ თქვენ რომ ესენი შლიან სამხედრო ავიაციას, ანადგურებენ ყველაფერს, ყრიან გარეთ პროფესიონალებს და ნუ ძალიან შორს წამიყვარს ახლა ამათ საქციელზე ლაპარაკი, იმიტომ ამათმა დაამხვეს საქართველოს შეერაღებული ძალები ძის და უამრავი პროფესიონალი განიდევნა დღესაც. ახლა უკრაინაში ბევრი როა წასული, იქ ყოფნა შეიძლება სულ არ უნდათ, მაგრამ ნუ ახლა სამხედროს ვერ მოთხოვ რა, ამით უმეტეს ისეთი პროფესიის ადამიანებს, რომლებიც საინჟინრო მიმართულებაზე, ნაღმების დადებაზე, განაღმოაზე, აი ესეთ რაღაცეებზე, მაგალითად მფრინავმა, ხო, აი რა უნდა გააკეთოს მფრინავმა რა, განადგურა ხიდაშელმა სამხედრო ავიაცია და გაყარა ეს მფრინავები ჯარიდან, რა უნდა ექნა, ხა ტაქსისტად ვიმუშავებ, მფრინავი ხო ვერ იტყვის რა. ამიტომ ადამიანი იწყებს იმ საქმის ძებნას, რომელიც მან წლების მანძილზე გამოიარა და ეხა ვერავინ ვერ გაამტყუნებს მფრინავს, რომ რატო წავიდა სხვაგან და რატო მუშაობს მფრინავად რა. მფრინავობა უმეტეს ისეთი სპეციფიკური პიური პროფესია, მთელი ცხოვრება, მთელი გულისული ამ საქმეში დებდა, მარტივი არა, მოდი დაანებე თავი და წადი ტაქსისტად იმუშავე რა. არ არის ეს ასე ნამდვილად არის. ძლიერ სახელმწიფოში ასეთი პროფესიის ადამიანებს ჯერ სახელმწიფო ასაკრებს თავდაცვის სამინისტროში, მით უმეტეს სოსოლ სურაულს 2008 წლის ომის დროს ბატალიონის სიცოცხლე ყავდა, 1000 კაცის სიცოცხლე ყავდა გადარჩენილი იქ ალყაში მოხვედრილი ბიჭები რო იყვნენ და ძალიან ბევრი ადამიანის სიცოცხლე არის მის ხელებზე, რომ გამოიყვანა საფრთხიდან ძალიან ბევრ ადამიანს დაუბრუნა თავისი შვილი. დამსახურებები, ახლა მასე თუნდაყვებით კალაძესაც აქვს ვახტანგ გორგასლის მეორე ხარისხის ორდენი სააკაშვილისგან მიცემული, მაგრამ ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ მას ბრძოლაში მიუღია მონაწილეობა. დაუმსახურებლად ჩემო კარგო, არის ესეთი კლასიფიკაციის სამხედრო ჯილდოები, რომელშიდაც ვალდებული ხარ, რომ სამხედრო იყო, საბრძოლო მოქმედებებში მონაწილეობა კონდეს მიღებული, მაგრამ ახლა თუ კალაძე ხარ და პრეზიდენტი თუ სააკაშვილია, ესეთი რაღაცა მათთვის მოსულა რა. მერე ხელისუფლებას ჩაანაცვლებენ და მერე ყველაფერი ისე იქნება, როგორც არის. მაგრამ ის ადამიანები, რომლებიც სისხლის მიერ აღებულობდნენ ამ ყველაფერში მონაწილეობას, გითხარით, რომ სახელმწიფოებრივად არასწორი მიდგომების გამო, როცა თავდაცვის მინისტრი ახალაი აკავს, ოქრუაშვილი ყავს, აქეთ კიდე ისა ყავს, რა ქვია, ვიღაცა ჯუან შერაბურჭულაძე, აქეთ კიდე ანუ რა ჩამოთვლის ამ ყველაფერს. აი ესეთი პოლკოვნიკები, როგორც სოსო სურაულია, ჯერ ქუჩაში ხვდებოდნენ და ქუჩიდან მერე აღმოჩნდა ეს ადამიანი უცხო სახელმწიფოში, კონგოში და ჩამოვარდა იქ თვითმფრინავის გაუმართავების გამო. აი ესეთი სახელმწიფოები, როგორც კონგოა და ეს არის და ეს არის, ძალიან რთულად ავიაცია ყავდათ, გამართულმა აღმოჩნდა, რომ ჩვენზე უკეთესი ავიაცია ყავთ თურმე კონგოში, რაღაც აფრიკულ სახელმწიფოში რა, მაიმუნები როზიან იქ ხელისუფლებაში და არ იყო მზაობა საქართველოს ხელისუფლებიდან, რომ მისი მოქალაქე გადაერჩინა. ახლა რატო ვლაპარაკობ ამას რა, მინდა რომ ყველა პროცესი გავიხსენო, რა ემართება ადამიანებს, რომლებსაც წესით სახელმწიფო უნდა პატრონობდეს. ქვეყნის შიგნით ხო არ უპატრონეს ესეთ სერიოზულ მფრინავს, რომლის გამოყენებაც სამოქალაქო ავიაციაში შეიძლებოდა. ან სამოქალაქო ავიაციაში თუ ივანიშვილის მფრინავი არ ახარ, არაფერი არ გეშველება რა. ამიტომ ჩემო ოქრო ადამიანებო, ჩემო გულისაყვარელო ხალხო, მინდა განგიცხადოთ, რომ როდესაც დავიწყე მე სოსო სურაულის საქმის საჯარო განხილვა ურთიერთობა საგარეო საქმეთა სამინისტროსთან, წავაწყლი უზარმაზარ პრობლემებს. უზარმაზარ მე ერთი სურვილი მქონდა, რომ ეს კაცი ჩამომეყვანა ცოცხალი. მე მეტი სურვილი არ მქონდა. იმ გამოსირებული მეზღვაურების შემთხვევაში მე ეს გავაკეთე, ყველა დაუბრუნე თავის ოჯახებს და რატო ამბობ მათზე ასეთ კონტექსტში, მაგას კიდე ცალკე გეტყვით, იმიტომ რომ ეს ხალხი გამოდგნენ უშიშროების ბრჭყალებში და მიუხედავად იმისა, რომ მათი სიცოცხლე გადავარჩინე და აქ ჩამოვიყვანე, ერთი საჯარო განცხადება არ გააკეთეს, თუ რა დღეში იყვნენ, მიუხედავად იმისა, ლიბიიდან ძალმაგრად ყვირობდნენ, დედა გუშველე, დედა ასე, დედა ისე და საბოლოო ჯამში ისიც არის კადრეს, რომ საჯაროდ ის ფაქტები დაედასტურებიათ, როცა ტყვეობაში იყვნენ. Ну, ასიზამთ რა, ყველა ადამიანს თავისი სისუსტეები აქვს, მაგრამ როცა ვიღაცა სიცოცხლეს გაჩუქებს, ხო, როცა ელემენტარულთან რა იყო, იცი, სოსოსროული უკვე დაღუპული იყო, როდესაც მე აი ამ მეზღვაურების თემა დავიწყე და მათ უკვე გამოსავალი ძაღარ ჰქონდათ, რომ ეს ბიჭები ცოცხალი ჩამოეყვანათ იქიდან, იმიტომ რომ სოსოსროულის მკვლელობით კონგოში პირდაპირ ვაცხადებ ამას, ხელისუფლებამ მიიღო სერიოზული ტალახი,
და მიიღებს კიდევაც, იმიტომ რომ სოსოსურაული სისხლი მაგათ არ შეჭება ხელებზე. სოსოსურაულის დაღუპვაში იყო პოლიტიკური მოტივები, იმიტომ ხელისუფლებას არ უნდოდა ამ ადამიანის გადარჩენა. ძალიან ბევრ ოპერაციებში ჰქონდა ღონისძიება მიღებული, იყო საბრძოლო გათვლის მეტაური და რა თქმა უნდა, ახლა არ უნდოდა რაღაც დომის გამოძიება არ უნდოდა, იმიტომ სოსოსურაულის მკვლელობაში არის პოლიტიკური მოტივები. ის რომ ეს ადამიანი იქ ჩავარდა და პრობლემაში იყო როგორც წვე საქართველოს მოქალაქე, ეს ვალდებულება იყო საგარეო საქმეთა სამინისტროსი, ეს კაცი გადაერჩინა, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა რა, რომელ ვალდებულებაზეა ლაპარაკი, როცა სისტემა თვითონ პოლიტიზირებულია, როგორც თავდაცვის სამინისტროს, ისე შინაგან საქმეთა სამინისტროს, ისე უშიშროების ჩარტი და ლაპარაკობ ახლა ამას, იმიტომ რომ აგერ არის უშიშროების მასალები და ეს მასალები ლაპარაკობს ყველაფერზე, თუ სადმე დამიწყია მოქმედება ამ საქმის ირგვლივ, თუ სადმე განცხადება გამიკეთებია, ყველა განცხადება, ყველა ქმედება ჩემი დაქვემდებარებული იყო თვალთვალ სპეცსამსახურების მხრიდან ჩემს მიდევნებას, ელემენტარული აგერ ვეტერანთა რაღაცა პარტია რო ქონდა, მე ნიკამელიას რო შეეტენა ტრაქში, აღარ მახსოვს რა იმ ტიპის სახელი, იქ მივედი იმზარ ქვარიანი, ქვარიანი საწინააღმდეგო არაფერი არ ამაკ რა და განვიხილავდით ამ თემას, რომ როგორ შეიძლება ამ კაცის გადარჩენა რა. იქვე ჩამწერი იყო დამონტაჟებული და ეს საუბარი ჩვენი სინქრონში გადაცემული იყო უშიშროების სამინისტროს და ამის ოფიციალური ფაილიც არსებობს. აი როგორც მე თქვენ ახლა გელაპარაკებით და თქვენ ნუ ამ ყველაფერზე ვერაფერს ვერ გააკეთებთ სამართლებრივად, ისე არაფერი არ გააკეთა პროკურატურამ, როგორც ისე არაფერი არ გააკეთა საგარეო საქმეთა სამინისტრომ, საბოლოო ჯამში დამიბარეს საგარეო საქმეთა სამინისტროში და მანახეს სოსოსურაულის მოკლული სურათი, აი ტვინ გახვრეტილი კაცი, ძალიან რთულია ახლა ეს მისი ოჯახისთვისაც მოისმინოს, მაგრამ ეს არის ფაქტი, ეს არის ფაქტი, თუ რა გააკეთა საქართველოს ხელისუფლებამ, რატო? იმიტომ რომ სოსოსურაულში ხოდნენ 1 მილიონ ამერიკულ დოლარს და ამას თვითონაც ადასტურებს ეს ვაშკაცი კაცი თავის ვიდეო ჩანაწერში და დედას თხოვს რომ შვილები გაუზარდოს კარგ ქართველებად. მისი შვილები კარგი ქართველები იყვნენ, არიან და იქნებიან, მაგრამ ეს ტიპები, ვინც ხელისუფლებაში ზიან, ესენი როგორი ქართველები არიან, ან როგორი ქართველები იყვნენ, ან როგორს გახდიან საქართველოს? ეს გავაკეთე ყველაფერი რა, არ შეიძლება ესეთი ფაქტები არ იკარგება რა, ესეთი ფაქტები მხოლოდ და მხოლოდ მაშინ დაგვიდგება ჩვენ ქართველებს ხის წესრიგში, როდესაც ეს პირადად გვეხება. 2.800.000 ქართველიდან რამდენს ქონია უცხოეთში პრობლემა და მათ შორის რამდენი დაღუპულა უცხოეთში? საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო მხოლოდ და მხოლოდ პასუხისმგებლად თვლის თავს იმ შემთხვევაში, თუ ადამიანი გარდაიცვლება. სოსოსურაულის შემთხვევაში ეს ფაქტიც არ გააკეთა რა. და თუ გარდაიცვლება, აი ჩვენო მაგალითად ეს პასპორტს დაუმზადებთ და კუბოს შეუჭედავთ, იქიდან ვიღაცის ძვლები რო წამოიღონო და ხა სხვა ვალდებულებაო, ჩვენო ვიღაცის სიცოცხლის გადარჩენაო იქო და ესეთი რაღაცაო, მაგი ჩვენი ვალდებულება არ არის. ძლიერი სახელმწიფოები როგორ იქცევიან, იცი? როდესაც წყვეობაში ყავს რომელიმე პირატულ ორგანიზაციას ან მეკობრეებს ან კარტელს აყვანილი ძლიერი სახელმწიფო, ძლიერი მოქალაქეები, ასეთ შემთხვევაში ეს ქვეყანა აგზავნის იქ შეერახებულ ძალებს, სპეცოპერაციის დანაყოფს აკეთებს, განიხილავს ოპერატიულ სიტუაციას და საბოლოო ჯამში აგერ მაგალითად საფრანგეთმა ჩამოათრია ეს მეკობრეები და სამუდამო პატიმრობა მიუსაჯა საფრანგეთში. აი ესე მთავრდება ნებისმიერი არაკონსტიტუციური და არადემოკრატიული და არათავისუფლო თუ არა ლიცენზირებული დამოკიდება, რომელიც დემონსტრირებულია ტერორიზმიდან ესეთი კრიმინალური დამოკიდებულებით. ეხლა მე მინდა ამავდროულად შეგახსენოთ თქვენ რა სიტუაცია ვითარდებოდა საელჩოებთან მიმართებაში. ნუ საელჩოები ხო საერთოდ კორუმპირებული თემა არის, აი მაგალითად რა, რომელი 90000-ის გადახდაზე არის ლაპარაკი, ვინ გადაიხდის ამ ხალხში 90000-ის? 30 ქართული სიცოცხლე მათთვის როგორც 30 ვერცხლი ისე არის. ეგეთი რაღაცა, აი მე პირდაპირ მითხრეს რა მილიონს, რის მილიონს, რა ფულს, ჩვენ ფულს არ გადავიხდით ქართველების სიცოცხლეშიო კაცო. ეს მე გამიცხადა, ვიღაცა ბერძენი ყავთ, ბერძნული წარმოშობის, კი არა ბერძენია რა, ანუ არა ქართველია რა. ახლა იმას სულ ერთ ადგილზე არ კიდია ქართველების სიცოცხლე. არ მინდა ახლა ზუსტად შეიძლება შევწდე მისი გვარის იმაში, მაგრამ შემდეგ მოგვიანებით სურათს დავდებ რომელი ნაბიჯვარიც არის რა.
ხო, ნუ როგორი ტიპია, იცი? ტრაკის მოთამაშე, ჩვეულებრივ დედამოტყნული, რომელიც იყო დაქვემდებარებაში ალასანიას ცოლიდის საყვარლის, ან პირდაპირ გეტყვით, ალასანიას ცოლი და ხო ის იყო, რა ქვია, საგარეო საქმეთა მინისტრი ფანჭიკიძე. აი ის მინეს რო აკეთებდა პირდაპირ ეთერში ეს პერსონა მეორე, მისი საყვარელი იყო ტაბატაძე და ტაბატაძის დაქვემდებარებაში იყო ეს ადამიანი რა, ეს ბერძენი, რომელიც აი ესე მელაპარაკებოდა საგარეო საქმეთა მინისტროში, ნული, ნული არაბის გამკეთებელი, ჩვეულებრივი ქართველი, ქართული სახელმწიფოს და მოქალაქეების მტერი და მოღალატე რა. და ახლა თქვენ წარმოიდგინეთ, ესეთი ცნობილი ადამიანი, დამსახურებული ადამიანი, რომელსაც როგორც იყო სურაული, მის სიცოცხლეში კაპიკი არ გადაიხადეს და 30 ქართველი, რომელიც საერთოდ უცნობია, შეიძლება ფართო საზოგადოებისთვის რას გააკეთებენ ესენი? სულ ფეხებს დაიკიდებენ დრაბილიკაში რო გაატარონ მისი გვამები და ზავნენ მიამარხონ იქ რაღაც ჯუნგლებში ნიანგების საჭმელად რა. არავინ არაფერს არ იზამს, თუ ამათი მშობლები არ ადგებიან და არ მოითხოვენ თავდაცვის, ნუ იმის საგარეო საქმეთა სამინისტროდან ბრუტალურ მოქმედებებს რა. მიჭირს ამის თქმა, მაგრამ ეს არის ფაქტი. საგარეო საქმეთა სამინისტროში აი როგორი ტიპები ყავდათ დასაქმებული რა, როგორც არის ლელა ჩიქოვანის შვილი, რომელიც ჯერ შინაგან საქმეთა სამინისტროში, მერე თავდაცვის სამინისტროში და ბოლოს თავდაცვის სამინისტროდან ამერიკაში სამხედრო ატაშე თუნდა დაენიშნა და ამას ჯარი არ ჰქონდა გავლილი და ვერ გააკეთეს ეს და ვერ გადანიშნეს იქ. ამას თავი გაანებეთ, ვიღაცა დათო გომართელი მომღერალი, რომელიც იტალიაში ყავდა დანიშნული და ბოლოს აი ის მექსიკას კონკრეტულად რაც შეეხება გაბუნი, ალბათ გახსოვთ ხო, აი წარმოიდგინეთ გაბუნია რა, რომელიც იყო ქართული ოცნების ჩვეულები, მლოკველი და ნუ ინდონის მლოკველი იყო რაღაცა, ხო უნდა გადაემალათ და იფიქრეს, მოდი გადაუმალავთ მექსიკაში ამის დედაც მოვთხან, იქ არავინ არ მიადგება ამ გამოყლებებულსო და ანუ ფაქტი სახეზეა რა, პრობლემად შეექმნა ერთს და ქვეყანას. ის არის რომ აგერ ვერაფერს ვერ აკეთებს და რას გააკეთებს, რის გამკეთებელიც აქ იყო, იმას გააკეთებს იქ. რისი გამკეთებელი ესაა? ჩვეულებრივი წურბელა, ნუ ქვეყნის მოღალატე, მასთან არაერთი ურთიერთობა მქონდა საჯარო სხდომები, შემიძლია დავდო კიდევაც ეს ფაქტები, როგორ ანგრევდნენ იქ თავდაცვის სამინისტროს, პირდაპირ იყო ჩარეული ამ კორუფციაში ვიღაცა ენდელაძეებთან და ასეთ ტიპებთან, პროიზორიულ ტიპებთან რა. იზორია კიდე საგარეო საქმეთა სამინისტროში გადმოასაქმეს და გერმანიაში გაუშვეს ვითომელჩად, მაგაზე მე კიდე ბევრჯერ ვილაპარაკე. ნუ ზოგადად იზორიას პერსონა რო კორუმპირებულია, მილიონს მოიპარავდა და 1000 ლარს იხდიდა იმაში, რა ქვია, დეკლარაცია არ შემიფსიაო და ვაიმე რამე შველებაო რა. ამან კიდე იზორია მისი თანამოაზრის გომელაურის შვილი დაასაქმა საგარეო საქმეთა სამინისტროში და ნუ გადაბმულები არიან აქცევენ ქვეყანას, როგორც რუსები იტყვიან რა, ახლა ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს, მაგრამ სლავური გამოთქმაა ესეთი, სამ ტანცუემ, სამ პაიომ, სამ ბილეტი პარადაიომ რა. აი ესეთი დამოკიდებულება. ახლა როგორც მე მაქვს ინფორმაცია, არც ესპანეთში, ეს ხო ესპანური ენოვანი ქვეყანა არის მექსიკა და ადამიანები ძირითადად იქედან შედიან, ქართველებიც მათ შორის მექსიკაში რა. რთულია ეს მექსიკაში მოხვედრა ძალიან, იქაც ძალიან სათუაო საკეთ ჩახვალ თუ არა, მაგრამ ნუ ახლა ვინც ესპანეთთან კავშირშია და ესპანურ სახელმწიფოებთან ამ ლათინოამერიკულ ქვეყნებში უფრო მარტივად ხვდებიან რა. არც ესპანეთში საგარეო საქმეთა სამინისტრო, არც მექსიკაში მოქალაქეების ყურმის არ პასუხობს. სრულიად გამიჯნული არიან საკუთარ საზოგადოებასთან. ეს გადაქცეული აქვთ ყულაბებად საგარეო საქმეთა სამინისტრო და ელოდებიან თბილისიდან ზარს კონკრეტულ შემთხვევაზე, ვის გაუგზავნონ საბუთი, ვის რა მისცენ, როგორ მისცენ, რანაირად მისცენ, რამე იქ მოქალაქეების უფლებების დაცვაზე, სიცოცხლის გადარჩენაზე და რაღაცა ზედმეტია ლაპარაკი. ზედმეტია ლაპარაკი, როგორ გითხრათ, ახლა მე მაქვს ინფორმაცია, რომ პირიქით. მე ისეთი, ნუ რა ქვია, სამწუხაროა ეს, რომ თუ მალე აი მაგალითად მოკლავენ ამ ქართველებს და დამთავრდება ამათი ამბავი, იტყვიან რომ აი ჩვენ საგარეო საქმეთა სამინისტრო არაფერს ვაში არ ავართ, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიყავით ამ ხალხის ინიციატორი, სადმე წასულიყვნენ და რა ვქნათ, ეხლა ამხელა მიგრაცია ქვეყნიდან თუ ვინმეს პრობლემა სადმე იქნება. მე თქვენ 100%-ით გარწმუნებთ იმაში, რომ საგარეო საქმეთა სამინისტრო დგას ამ პოზიციაზე.
და არანაირ სხვაზე და ნუ ახლა დასაქმებულები არიან ყოფილი კონდაზვერვის თანამშრომლები, ყოფილი თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლები. Ну, ეს არის ჩვეულებრივი პენსიონატი რა, საგარეო საქმეთა სამინისტრო. Თუ ვინმე პენსიაში გავა და იქ მომდება მუშაობა, თუ ვინმეს ტყნავს, ანუ თუ ვინმე საყვარელია, თუ ვინმე კარგად იღებს პირში, მაპატიეთ, მაგრამ ეს ასე არის. Ამას რო ულაპარაკოს ზღაპარს კი არ ვამბობ რა. Ეს არის და კორუფციის როგორი ბუდია, იცი, თითო საქმის გაკეთება საგარეო საქმეთა სამინისტროში ღირს 10-დან 15000 დოლარამდე. ეს არის და რა თქმა უნდა ეს ქსელი ძალიან მაგრად აქვს ათვისებული რა. Და მურალის ხალხი ხარ, ამურალის ხალხი უნდა იმუშაობდეს საგარეო საქმეთა მინისტრმა ფანჯიკიძემ ბოდიში და ურალური სექსი რო გააკეთა პირდაპირ ეთერზე ქმარმა აპატია. ახა ბევრი მოდის და ამათი ტროლები შემომესებიან და ფაქტია რა არ არის ასე? ოჯახს ხوار დავანგრევდით? რაში მაინტერესებს ვიჯო მაია ფანჯიკიძის ოჯახი? მე უბრალოდ მათი დანატოვარი პოლიტიკა, მათი ნასაკმარი ქმედება მაინტერესებს, აგერ რო შეხედავ და ისეთი სასაზის ღრეკეთება, რომ 30 ქართველი უნდა გაიწიროს და მოკვდეს არაბლის გულისთვის. ძიმე საყურებელია ეს ყველაფერი. Da, იქ არა და იქ იმ სამინისტროში უნდა მუშაობდეს სერიოზული დიპლომატიური წოდნის ადამიანები და ყველგან ყველა სახელმწიფოში ზოგადად დიპლომატიური კორპუსი ეს არის ფიქტიური თუ ფაქტიური სადაზვერო ქვედანაყოფი რომელიც ატარებს ქვეყნის ინტერესებს და რომელ ვინა რომ რა გამოცდილებით მყავს ახლა გაბუნია გამოყლებული მე რომ ამას კონდეს დიპლომატიური გამოცდილება უბრა მაგას кай გამოცდილება აქვს ბიძინა ივანიშვილის ტრაქში ენის ყოფის და თავის ყოფის და ამან გამოიწვია ის და ამან შექმნა ის გარემოება რომ მაგას მიეცა იმის უფლება ყოფილიყო იქ ელჩის წასული და წასულია იქ თავის საყვარლებთან თავის ოჯახთან ოჯახი ცალკეღავთ საყვარლები ცალკეღავთ და აბა რაღაცნაირად ხო უნდა გაერთონ და სვამს იქ წუპავს ტეკილას და არის მაგრად რა ახურია თავზე სომპრერო და ანუ რა მიდის ამ გაჭირვებული ერის ბიუჯეტიდან ფული მიდის რაინაღლება რა პენსია ცალკე ექნება მაგალი მერე როცა გავაღარუჩე ამ თავის ყლეობებს როცა დაამთავრებს და გახდება და არის კიდევაც იმ რუხი საზოგადოების წევრი რომელიც ასამარებს ჩვენ ერს და ჩვენს ხალხს ეს არის რეალობა ახლა გამოვიდეს ბევრი გამოვა და ბევრი გამაგრეს აი დანაგაქ შენ ეს ინფორმაციები და ასე და შენ დედა შენის ტრაკიდან ამა ქვევიდან მithქვია რა ამ ხელა შეგნებული ცხოვრება გავიარე ამათთან ბრძოლაში და ამათთან ურთიერთობაში და კონკრეტული საქმეები იყო როდმე დავდებ ამ საბუთებს რა ერთი ჩემოდანი საბუთები მაქვს მარტო წამოღებული ამათთან მიმოწერაში რა და ყველაფერი ეს მთავრდებოდა იმითი რომ ანუ ჩვენ ვიღებთ გადაწყვეტილებას მე დაჟე შევთავაზე საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს თუ იმ დონეზე თქვენ იმპოტენტები ხართ რო თქვენ არ შეგიძლიათ თქვენი მოქალაქეების დაცვა ჩვენ თადალიგის ოფიცრები ავიღებთ პასუხისმგებლობას იმაზე რომ ჩაგვიშვათ იმ კონკრეტულ ზონაში სადაც არ ახავთ წყვეს სოსურავლი და ჩვენ და მოგვეცით მაგის ლეგიტიმაცია ჩავალთ აი კონგოს ხელისუფლება ხო აცხადებს რომ ჩვენ არ შეგვიძლია მაგის ოპერაციის გაკეთება და ჩვენ გავაკეთებთ იქ ყოფილი სამხედროები საბრძოლო მოქმედებებს სამკაცის გადასარჩენად თუ თქვენ არ გაქვთ მაგის ტრაკი არ გააკეთეს რა შეაწყობთ გადარჩენილი ადამიანი და როცა დატყვეებულ კაცს ასე თუ ისე ყავს ამ ხელა ლობი რომელიც ამაზე მიდის და არავინ ამას არ აკეთებს ხელისუფლების მხრიდან რატო გააკეთებენ 30 ქართულის გამო რომელიც უკვე დიდი ხანია ემიგრაციაში არიან და გადაწყვეტეს კიდე ემიგრაციიდან კიდე კონტრემიგრაცია გააკეთონ ამერიკაში ვინ ახავს მათ ლობისტები ახლა მათ ოჯახის წევრებთან დარწმუნებული ვარ მიდის როგორი ლაპარაკები იცი აი თქვენ არაფერი არ თქვათ ტელევიზიაში არ მიცეთ ამ ყველაფერზე ინტერვიუები იმიტომ რომ იქედან ამას ისმენენ და ჩვენ კომუნიკაციაზე ვიმყოფებით და მერე ჩვენ გაგვირთულდება კომუნიკაცია მათთან თქვენი ამების ძმების გადასარჩენად აი ესეთი სიყალბით ყვებავენ ამ ხალხს და რაც უფრო დრო გადის მით უფრო სერიოზული რისკის ქვეშ დგას მათი სიცოცხლის გადარჩენა ეს ასია ყოველთვის ეს არ არის ახალი ამბავი ეს არის პრაქტიკა ვინ თქვა რომ ტერორისტებთან ესა დიალოგი არ შეიძლება შენი მოქალაქეების გადასარჩენად აბა რატო არსებობს მომლაპარაკებელის პოზიცია ამ დროს
აბა რავალდებულება აქვს სახელმწიფო კონსტიტუციას არ უყურებ თქვენ დედამოწმულებას საგარეო საქმეთა სამინისტროს ველაპარაკები არ ხედავთ იმ კონსტიტუციაში რა გიწერია რომ საქართველოს ხელისუფლების ვალდებულება არის მის მოქალაქეებზე ზრუნვა მიუხედავად იმისა და წარმოიმყოფებოდეს ის როგორ ეს არა მარტო საქართველოს მოქალაქეს აქვს ვალდებულება მისი სახელმწიფოს და სამშობლოს დაცვის სამშობლოს და სახელმწიფოს არა აქვს ვალდებულება რისგან შედგება სახელმწიფო როგორც ოჯახი შედგება ოჯახის წევრებისგან ისე სახელმწიფო შედგება მისი მოქალაქეებისგან და რამდენად არის სინქრონი ურთიერთპატივისცემის მოქალაქეისა და სახელმწიფოს შორის იმ დონეზე ინსაზღვრება და ფასდება სახელმწიფოს ძლიერე აბა როგორ ფასდება მე ამ ლაივს იმითო კი არ ვაკეთებ, ვინმეს გული გაუტეხო და ვინმეს მე ლაპარაკობ სიმართლეს. ძალიან ძიმე სიმართლეს, რომელიც აღარ ბევრისთვის მიუღებელია და არ შეიძლება ეს იყოს ყველასთვის მისაღები. ერთი თქვენი გადასაწყვეტია, მე დაგ უშიშროების სამსახურები წერდნენ რა, კოცური უშიშროების სამსახურები, რო ის არა ხია. აი შენ ამას აკეთებ, შენ იმას აკეთებ, შენ როგორ შეიძლება ოჯახის წევრებს ასე ელაპარაკო, აბა როგორ უნდა ელაპარაკო, ტყვილით უნდა ელაპარაკო? იქნება იძულება და ჩამოიყვანენ ამ ბიჭებს ცოცხალი, მე გამიხარდება. არ იქნება და ყოველ შემთხვევაში ეს იქნება საგარეო საქმეთა სამინისტროს კისერზე. 30 ქართველი სიცოცხლე, დაღუპული 30 ქართველი, ეს იქნება საგარეო საქმეთა მინისტრის პასუხისმგებლობის საკითხი და პირადად ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკის ბრალი. სხვა მეტის არავისი არ იქნება ეს უბედურება, მათკისერზე იქნება. თუ შეიძლება ახლა ერთი შეკითხვა დავსვა თქვენს მიმართ, აი კოცებო. ეს რო იყოს მაგალითად ბერა ივანიშვილი ასეთ პრობლემაში. ანუ თქვათ რო იყოს ხარიბაშვილის შვილი ელემენტარული ხო, იქ რო სასწავლებლად ჩაეყვანა ამერიკაში და ოჯახს კარგად ეგულავა, მამამისის ანგარიშზე ჩარიცხა 30000 ევრო და ისე დააქირავებია პენსიონერკაც პრივატული ბორტი ჰამბურგამდე და ჰამბურგის მერე კიდე პირველი კლასის ბილეთები იყიდა, ხო? იმისთვის რომ მის შვილს ტრაკი დაედო კარგად თბილად საქართველოსთან ამერიკაში. რა ამ დედამოწმულ სა დამსახურება აქვს ესეთი ჩვენი ქვეყნის მიმართ. რო ესეთი პატივით მოქცეოდა, ვეჟ, ძალიან მარტივ შედარებებს ლაპარაკობ რა. ჯოხარ დუდაევმა ჩეჩნეთი და რუსეთის ომი რო იყო, საკუთარი შვილი გერმანიიდან ჩამოეყვანა და ომში დაიღუპა ის ბიჭი, კაც. თუ რომელიმე თქვენგანს გონია, რომ ხო ეს საქართველოში ასეთი მუზეუმები ომი არ არის, უცეს ხო ომი, ხო? ძალიან მაგრაც დებით. აი, რო ყოფილიყო ღარიბაშვილის შვილი იქ ტყვედ დაჭერილი. რა თქვენ რა გგონიათ? რა მოხდებოდა? ან ივანიშვილის შვილი ყოფილიყო, ან თუ გინდა აგერა ჩიჩილაკაშვილი ყოფილიყო. ამ დედამოწმულს რა მოხდებოდა? იზორიას შვილი ყოფილიყო, რა მოხდებოდა? ნახევარ საქართველოს გაწირავდნენ მისი პირადი ოჯახის გადასარჩენად. და მე ეკითხოდნენ, რომ აბა ახლა სახელმწიფო ხო უნდა იმუშაოსო? აბა ჩვენ ვის მივცემთ ტერორიზების უფლებას, რომ ხელისუფლებას რამე უკარნახოს? ხელისუფლება ხდება გარანტი ირადი უსაფრთხოების მათი ოჯახის წევრების და სხვა საქართველოს მოქალაქეები თურმე არ არის რელევანტური მათი ყოფნა არ ყოფნის საკითხი. აი ესეთი მიდგომა და პოლიტიკა აქვს ქოცურ ხელისუფლებას. თუ როგორ აბა თუ მე ვწდები ამა მაშინ გამოვიდეს. მაგ ხო ყავს ისინი რა ქვია მხარდამჭერები რა ამათ ხო ყავს ტროლები. და ერთი შემთხვევა დამისახელონ რაც იქნება ვთქვათ უარყოფს ამ კონკრეტულ შემთხვევას რომ ეს ასე არ იქნება. ესეთ ფაქტი არ მოიწერება. იმიტომ რომ რეალობაში სხვა გარემოება არსებობს ჭეშმარიტების და ანუ ამ ჭეშმარიტებას აქ თავისი სიმართლე. ეს არის საქართველოს მოქალაქეების წინააღმდეგ მიმართული ქმედება. და ეს არის საქართველოს მოქალაქეების მტრობა მიზანმიმართული. და როგორ უნდა შეძლოთ მე თქვენ ყველა აი ამ 30 კაცის სიცოცხლესთან მოთამაშე ადამიანებო, როგორ უნდა შეძლოთ ჩვეულებრივ მშვიდად გააგრძელოთ ცხოვრება? როგორი უნდა იყოს თქვენი ცხოვრება იმის მერე, რომ თქვენ გეცოდინებათ, რომ 30 კაცი იმიტომ დაიღუპა, რომ თქვენ თქვენი სამსახურეობრივი მოვალეობები არ შეასრულეთ?
მე ამ ხელისუფლების მტრული დამოკიდებულება საკუთარ თავზეც მიგრძვნია და ბევრ რამეშიც მინახია, მაგრამ აი ასეთი შმაკური, ასეთი მოღალატეობრივი მიდგომა, რომელსაც თქვენ ჩვეულებრივ ახორციელებთ საქართველოს მოქალაქეების დატყვევებული ხალხის მიმართ, რომლებიც აი ესე შეიძლება როგორ იყოს, იცი, იქ მით უმეტეს ერთმა წერილი გამოაგზავნა, რომ თავშიო მირტყამენო, დანასო და მაწვალებენო და ასე მიშვებიანო და ტრაფიკინგის მსხვერპლივარო და იწერება ესეთ მძიმე რაღაცეებს, ხო? და საგარეო საქმეთა სამინისტროს ამაზე რეაქციის მაგივრად აქ ის, რომ არ მშობლებს ველაპარაკება, რომ აბა ბიჭო, ხმა არ მოიღოთ, აბა ბიჭო, არაფერი არ თქვა, იქ მოლაპარაკებებში ხელი არ შეგვეჟალოს. სოფლიოში არ მოიპოვება არც ერთი ხელისუფლება. აი როგორი ხელისუფლება, იცი? აფრიკაში რო ერთმანეთს ხო ნუ ძალაუფლება რა, რომელსაც აქვს, უნდა ტომი იყოს რა. ძროხა როცა იყოს ერთმა ტომმა, მეორე ტომის, ხო? იმის დასაცავად დადგებიან ფეხზე აფრიკაში. და 30 კაცი სიცოცხლე ხელისუფლებას ყლეზე კიდი. როი ხანდახან ვფიქრობ რა, რაც რა როგორ მუტანტად ჩამოყალიბდა საქართველოსი ძალაუფლება ამ 30 წლის მანძილზე, რაც გამსახურდია და დაამხვეს. ასე საზიზრული დამოკიდებულება თუ გვექნებოდა საკუთარ მოქალაქეებთან, საკუთარ სოციუმთან, საკუთარ სამშობლოსთან, საბჭო კავშირს აგინებენ უზურპირებული ვიყავით და ასეთი ვიყავით და ისეთი ვიყავით. შეიძლება სახელმწიფოებრიობა არ ქონდა, მართლაც არ ქონდა, მაგრამ ვინ ვის აპატიებდა, რომ აი ეს ადამიანების სიცოცხლე დამდგარიყო საფრთხის ქვეშ, კაცო? რაღაცნაირი ფორმით ხელისუფლება ამას არ აპატიებდა. იმის ნახევრის პასუხისმგებლობა აქვს დღეს დღევანდელ ხელისუფლებას? როგორი სოციუმშიც არ გვინდოდა გვეცხოვრა? მე ხო არ ვამბობ, რომ ის კარგი იყო, როგორ შეიძლება საბჭოთა კავშირზე რამე კარგი თქვა, მამაჩემი ციხეში ჩაჯდა ანტიეროვნული, ანტი საბჭოთა ლიტერატურის გავრცელებისთვის და ეროვნული ლიტერატურის გავრცელებისთვის ციხეში ჩასვეს. ინვალიდი კაცი 3 წელიწად ნახევარი. გარდაცვლილია ახლა აცხონოს ყვეთ. როგორ შეიძლება, რომ საბჭოთა კავშირის მიმართ რამე სიმპათია მქონდეს? სიმართლე ხო არის სიმართლე? სიმართლე ხო აქვს თავისი ფორმა და სიმართლე ხო უნდა თქვა? თუ გინდა რომ ხვალდაზე ეგ შენი ცხოვრება შეიცვალოს, შენ გახდე რაღაცა სხვანაირი, უკეთესობისკენ წახვიდე, შენ უნდა ისწავლო გუშინდელი და გუშინწინდელი დღის დღიდან დაშვებული შეცდომებიდან, პრობლემებიდან, ანალიზის გამოტანა, რომ თქვა, რომ აი მე ამის და ამის საფასურად მე მინდა ვიყო უკეთესი და ვაკეთებ ამ შედარებას, იმიტომ რომ მინდა რომ გაუმჯობესდი. პრობლემა იმაში კი არ მდგომარეობს, რომ იზორია საგარეო საქმეთა მინისტრად ვინც არის ახლა დანიშნული, არც ვიცი რა აზრი აქვს, ეთქობა ვიღაცა დირკა დანიშნული, ხო? პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ მოსახლეობამ ვერ ისწავლა სახელმწიფოებრივი აზროვნება და მიდგომები პრობლემების მიმართ, რომ იყოს მიდგომები სახელმწიფოებრივი, იყოს შეცვლილი, იყოს გაუმჯობესებული, მოთხოვნა ვერ ვისწავლეთ ჩვენი ხელისუფლების უკეთესი ცხოვრებისთვის. რა ვქნათ, არ შეიძლება. მე არ გამოდის, არა გვაქვს ჩვენ იმხელა რესურსები და იმხელა რესურსები თუ იზებნება, რომ ღარიბაშვილმა 30,000 ევრო ჩაურიცხოს მის მამას, ეს კორუფცია არის ბატონო. რაღაცა შავი ფორმებით, სიცრუით ჩარტერული რეისები იქირავს, იმხელა ქონება თუ აქვს, რომ იზორიამ თავდაცვის მინისტრობის ყოფნის პერიოდში სახლები აქირავოს ირანის ელჩზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იმხელა თუ ქონება თუ ხელისუფალს აქვს, რომ მხვდლები გამოიყენოს ქონების ტრანსპორტირებაში, მიწების და ტყეების და ასეთ რაღაცების კატალიზატორები აკეთოს. ماشي რატო არ უნდა იყოს შედარებით უკეთესი ცხოვრება, ხო? იმიტომ არ უნდა იყოს, რომ ამ ბიუჯეტს, ეგრეთ წოდებულ ბიუჯეტს, რა, იმას თუ ბიუჯეტი შეიძლება დაარქვა, სადაც პარლამენტარის ხელფასი, ამ დედამოწყრული გაბუნიას ხელფასი 10,000 ლარი იყო და პენსიონერის პენსია 200 ლარია.
აი ამ ხელა დიფერენციაცია როა, ამ ხელა უბსკული რო არის, ამ ხელა მიუღებლობა რო არის. ეს არ ქმნის ეგრეთ წოდებულ ხრელს ბიუჯეტში? Da, ასეთი სახელმწიფო, რო ქვეყნის გარეთ დაიცავს ვიღაცის სიცოცხლეს, როცა სოციალური უზრუნველყოფის და დაცვის საშუალებას არ იძლევა საკუთარ საზოგადოებაშივე. Საკუთარ საზოგადოებაშივე ქმნის პრობლემას. Ქმნის აი ეს ტიპი, რომელიც დღეს მექსიკაში ელჩათუზის საქართველოს გაბონია, ზუსტად იმან და იმნაირებმა წარმოქმნეს ქვეყანაში პოლიტიკა. Politica ისეთი მძიმე, რო თვითონ 10000 ლარი დაინიშნეს და მოქალაქეს 200 ევრო მიუდეს, 200 ლარი მიუდეს, ევრო რო იყოს რა უჭირს. Და უბნებიან, რომ ეს ნორმალურია. Მე არ ვიცი, მე თქვენ თვითონ განსაზღვრეთ, შემოოქროებო, შემოკარგებო, რა, ნუ რა გვეშველება და რა, ნუ რითი შეიძლება, რომ თავი დავაღწიოთ. მე ყოველთვის ვამბობ იმითი, რომ ჩემ ქვეყანაში თუ რაღაცა შეიძლება შეიცვალოს, აქ არის ტოტალური მოქმედება საჭირო რა. ერთადერთი ტოტალური მოქმედება, რაც ამათ აუკრძალავს ასეთ სიმახინჯეს რა, ასეთ მამაძაღლობას, ეს არის ტოტალური ცვლილებები სამართლებრივი სფეროში. სახელისუფლებო უნდა დაინგრეს ამათი შერჩევითი სამართლიანობა, უნდა და ამათი ხელისუფლება უნდა დაემხოს. Თუ ამათი ხელისუფლება არ დაემხობა, თუ ამათი ხელისუფლება არ დაინგრევა, ჩვენ ერთ ჩვენ ხალხს არაფერი არ შეიძლება, არაფერი, მაგის იმედი, ილუზია არ გაგიჩნდეთ, რომ თქვენი შვილები უკეთესად იცხოვრებენ. გამორიცხულია, როგორ შეიძლება იცხოვრო უკეთესად, როცა პარლამენტარის პენსია არის ქვეყანაში 10000 ლარი, პენსიონერის 200 ლარი და ომის ვეტერანი იღებს 7 ლარს და მოუმატეს ახლა 100 ლარს იღებს და კიდე მამაძაღლობენ იქ რაღაცა. ესეთი საზოგადოება ვერ გადარჩება. გამორიცხულია, ჩვენი ქვეყანა დაღუპვისკენ მიდის. ჩვენი ქვეყანა მიდის სახელმწიფოებრიობის დაკარგვისკენ და იძახიან მერე ისა რუსეთის ფედერაცია დაგვიპყრუს, ამდე თურქეთი დაგიპყრობს, კიტირებს ყოფის ღმერთს რა. იმხელა იმპერიული ამბიციებია გადაგჭრიშვაში და შეგითვისებს ისედაც დივერსიფიკაციას ახდენ შენი მოქალაქეების ერთი სამიტყით რო გაგიჩეროს საზღვარი და არ გადაუშვას მოქალაქეები მის ქვეყანაში, შენი მოქალაქეები მის ქვეყანაში სამუშაოდ, შეიძლება საერთოდ ჩაინგრეს შენი ეკონომიკა. Და იმაზე არაფერს არ ვლაპარაკობ ქვეყანაში, აგერ თუნდა ძამმარტივ რაღაცას გეტყვით რა. ეს ფარცხანაყანების ტერიტორია და დასავლეთით ეს კოპინარი და ისინი ამხელა პროდუქციას ზიდებოდნენ საბჭოთა პერიოდის დროს, ნუ იქნებოდა ეს შიდა სასოფლო სამეურნეო კიტრს, მაგრამ და იმას თურქეთიდან შემოვაგდა და ყიდულობ, კაც საქართველოში მილიონობის იმპორტი გვაქვს და გადაურჩი, რას გადაურჩე ბოდიში და ნუ არ მინდა ის სიტყვა ვიხმარო. ერთი ადგილით ვართ დამოკიდებული და ჭიბმული თურქეთზე და აზერბაიჯანზე და რუსეთზე, თუ გინდათ რა. ესა ჩვენი სამეზობლო სოციუმი და პოლიტიკა, ნუ როგორი არის ახლა, ზოგადად სოციალური პოლიტიკაა, ესე და ეკონომიკური პოლიტიკაა, ესე და დაარჩენი ახლა რატო იქნება? ტრაქტორების დონეზე დარჩა ივანიშვილის გეგმები, განვითარებული იყო ქვეყანაში სოფლის მეურნეობა. აი ეს არის რეალობა. და ჩვენ კიდე ილუზია გვაქვს იმისი, რომ ტყვეთ ჩავარდნილ მოქალაქეებს უცხოეთში სხვა ვინმე გადაარჩენს. არც არავინ არ მოვა და არც არავინ არ გადაგვარჩენს. პირიქით, ყველაფერი მიდის ჩაძიმე, ყველას მინდა ვთქვა, მე არა მაქვს ის შესაძლებლობები ფართო მასებს მივაწოდო ის რეალობა, რაც რეალობაში ხდება და გამოცდილების გამოიწერეთ ეს ვიდეო ბლოგი, გამოიწერეთ ეს გვერდი და ხშირად მე ვერთვები აქედან და ვილაპარაკოთ ამ იმაზე, რა ქვია, პრობლემაზე, რაშიც მდგომარეობს. ამის შეზღუდვით და ამის განადგურებით არის დაინტერესებული უშიშროების სამინისტრო ნაცვლად იმისა, კორუმპატორები ეძებოს იმაში, რა ქვია, საკუთარ ბიუჯეტში. მაგრამ როგორ მივა ახლა, როგორ წარმოგიდგენია თქვენ? ამიტომ გთხოვთ მეთ, რომ იყავით თქვენს აქტიურები და ჩაერთვეთ და მიიღეთ ეს ინფორმაცია, რომელსაც მე ვიძლევი. ახლა როგორ გგონიათ თქვენ ისა ადგება უშიშროების სამინისტრო და მინისტრს დააკავებს, ან მინისტრის მოადგილეს დააკავებს? ეს ეს რაღაცა წარმოუდგენელია, მოხდეს. გამორიცხულია თქვენ ერთ შემთხვევა მითხარით მე, რომ საქართველოში ესეთი მაღალი თანამდებობის პირი ყოფილიყო დაკავებული, როგორც არის თქვა მინისტრი ამ პრემიერ-მინისტრი, ახლა ზედმეტი მაქვს ლაპარაკი, აგერ რა ფული როგორ გაუყიათ, ერთმანეთ შავნაბადის მთაზე ხდებიან ხვდებიან ქურდული რაღაცების გასარჩევად.
და ჩვენ ქვეყანაში ერთმანეთს უპირისპირდებიან რამოდენიმე სახელმწიფო საკუთარი ინტერესების დასაცავად. აი ასეთ უბედურებაში მედივართ და გამოვა ახლა გაბუნია და იმას დაიწყებს, რომ ჩვენი ერის ინტერესები დაიცვას. მიკროფონი გამომირთო ამ დედამოტყულმა პარლამენტში ვეტერანების უფლებებზე რომ ლაბარაკობდი და გატაცებულ ადამიანების დაბრუნებაზე რომ ლაბარაკობდი, სახელმწიფო ვალდებულებაზე რომ ლაბარაკობდი და მე მესმის თქვენი ემოციები. ჰე, გაბუნია, ეგ ესმის ახლა 50 კაცის მშობლების ან ცოლების ან შვილების ემოციები? Макро рози хар мак мексикаში рози хар таჯიქ имат ракуя ელჩად როგორი კატეგორია უნდა იყოს ელჩად დასმული როგორი წარსული უნდა კონდეს მას წლების მანძილი უნდა კონდეს სპეციალური განათლება უნდა კონდეს სამხედრო განათლება უნდა კონდეს სოციალური განათლება უნდა კონდეს ენების წინვალი მცოდნე უნდა იყოს იმ ქვეყანაში სადაც მიდის იმ ქვეყნის ისტორია და კულტურა ისე ზეპირად უნდა იცოდეს რომ ნებისმიერი წარმომადგენელი იმ ქვეყნის უნდა ფიქრობდეს, რომ როგორ კაცო ეს ჩვენ ქვეყანაში არ დაბადებულა, მაგრამ საიდან მას ასეთი ცოდნა? აი როგორი კატეგორია უნდა ყავდეს მომზადებული შენ შენი ქვეყნის ინტერესების დასაცავად იმ ქვეყანაში სადაც უშვებ? ამყლებმა გაბუნია გაუშვეს, გადამალეს. აი საოცრებაო. აი აღმოჩნდით იმ პრობლემაში, რაშიდაც მდგომარეობთ და რაშიდაც ვართ. ჩემი ინტერესი არ არის ვინმეს აქ ესა კონკრეტული კრიტიკა ვაწარმოო და რაღაცა, მაგრამ ნუ არ გამოვა სხვანაირად ისე რა, რომ სიმართლე არ ვილაპარაკოთ. აბა რაში მდგომარეობს სხვანაირად ეს ყველაფერი? რომელიმე სახელმწიფოს მაინც თხოვეთ თქვენ დედამოტყნულებო, რომ დაგეხმარონ? აი ამერიკის შეერთებულ შტატებს თხოვეთ, რავი რო კითხოთ ვინმე მე სტრატეგიული პარტნიორობები გაქვთ და ისინი გაქვთ და ვეთ ვიზია თუ ტრაკი არა გაქვს საკუთარი მოქალაქეების გადარჩენა. მექსიკის ხელისუფლება სულ ერთ ადგილზე ახატია თქვენი მოქალაქეები რა. ეს არის სიმა, მოგესალმებით. კვანცა ბევრი მერჩება და უგაცრავად კომენტარებს ვერ კითხულობ, მაგრამ ფაქტი არის ასეთ. ახლა უახლოეს მომავალში მე მინდა დავაანონსო, რომ საგარეო საქმეთა სამინისტროს თუ შეაწუხებს ეს პრობლემა, თუ რა თქმა უნდა ამათი მშობლები გააკეთებენ პრესკონფერენციას, გამოვლიან და რა თქმა უნდა ეს იქნება რადიკალურად სხვაობითი რა ამათ სამინისტროდან, ალბათ იკადრებენ და გამოვლიან და დაიწყებენ ამ პრობლემაზე ლაპარაკს, მაგრამ ძირითადად შემთხვევაში ალბათ დარჩებიან იმ პოზიციაში, რა პოზიციაში დარჩნენ სოსურალთან მიმართებაში. იმიტომ ეგენი შეეცდებიან საკუთარი ტყავის და საკუთარი თავის დაცვას, რომ აბა ვინმემ და მათ ხელისუფლებაზე და სახელმწიფოზე არაფერი არ თქვას და ვინმემ რაღაცა ისეთი არი კადროს, რომ რაღაცაში არ იქნეს. და ეს ბოზები, აი ამათი შვილები უცხოეთში რო სწავლობენ და ამათი ახლობლები და ცოლები და ნათესავები არიან იქ, სპეციალურ ინსტრუქტაჟს უტარებენ რომელ ქვეყანაში, რომელ უბანში ზედმეტად გავლა არ შეიძლება და სახელმწიფო მანქანები ემსახურებათ იქ და რა ვიცი რა ნომენკლატურა ბოლომდეა გაწვი, რომ ვინმემ შემთხვევით რაღაცას ფეხი არ წამოარტყას. აი ეს არის რეალობა, ძალიან რეალობა. სანამდეც მივედით და მივალთ კიდევაც, იმიტომ რომ ანუ ამათი ცოლები, შვილები, რაც გახრწნობებით არიან დაკავებული, იზორიას ცოლს ფული არ ყოფნის, საიდან მიიტანოს ეს ფული და საიდან ხარჯოს უცხოეთში. ეს მეორე ცოლი არის, მინდა გითხრათ, მაგისიდან ანუ ინდონეზია ყავს გათამამებული, რომ ის ეშინია რომ გაექცეს ამ ბებერყლეს, ყველაფერს იმას ტენის, საზიზღრობები ხდება. მეორე უნდა სალაპარაკო ეგ პრობლემა, იმიტომ რომ ამათი ცოლების ეს არა ქვია გულავი გადის ჩვენი მოქალაქეების კისერზე. თუ არ მე სულ არ მაინტერესებს ესენი ამათი პირადი ცხოვრება, ამათი პირადი ცხოვრება. მაგრამ საქართველოსი როცა იყო ნავთობ კომპანიაში ყავდა ამა დანიშნული ამ გამამის დედაშევესი ამ იზორიასი დაცვის სამსახურის უფროსად ყავდა დანიშნული ესა ცოლი. ლანა მანჯგალაძე, ახლაც მახსოვს, რომ წავედი ამ საქმეს და გადავიკვეთე და დავიწყე ამის რკვევა, ხალხი გამომიგზავნა იქიდან 10 კაცს ათვიდერანს დაგისაქმებთ, ოღონდ იზორიას ცოლზე არაფერი არ თქვაო. ხედავ თქვენ რაში არ და ასეთი ქვეყანა ვინმე სადმე დაიწავს და ვინმე სადმე წაახალისებს. და მილიონები ქონდა პრემიის სახით მიღებული ამ დედამოტყულ გოგოს რა.
Dar atunci, nu, mă amaze, vila paracheb, ca să o dișină când s-a cumpărat ministrat. Omul și-a obdat izoria, pe rol matsolma, lipci ugalată, da? Mă și-a hedat, am o video cu Alidanda, ta udoțin gașor, da, on cone barța, e o mere, mă iucana, e sahal gazda cu coțolat, uite, amaze și dar e vita hal gazda, da, cadrul lops, cu la perzi, mi-i stuis, roi, se țarța u videz, izoria rogoricația, nu amaze, s-ar mutgina cu la sal. Da, mami, si, masa, sexualul, sindrome, sunt așa, e ciroș, ce unicuie, mi-i smocal la chebis, usap. Cuiva da bugeti, da, mi-ți spun, mamă, da, e mușa. Han dați-i suprosat, han, germanii s-au elcioși, da, se șemdec, da, se șemdec. Dar rogorze, rogori, ministri țari, dar zic, chetebeli țari, se mașe, da, cu ea. Germania și i se mi-dis, germanii s-au cartuz mucala caps, s-a cme zoxic, chitris, matra cu ea, s-a crepat mihaut, da, mere, gadagrian holme, i se țahem zi boși, rogorz germania și romi s-a martal plebe, pirula dairua. Cam oșter, de germanele, da. Îmi doresc cabala da puliga că ta izoria ministrul îi el el ciobis drosat. Ro nu am așa că vreau un verga ecceva, ro verga ecceva nicăt ro este problema aici în sistem istoric. Să da ce este cât și da să te să chiar își suple bău mid gome bitorial. Sulare risic probleme vi. Sulare risic probleme vi. Dar ne bismi să cam zicoșe ușor ulebriva. Am az muata usebdan cihești mara nu rasizam tra. Ascultă de misa, ești de stiheși, ești zis Elchat, dar urtul lepsa ca tu ești mucala ca epsi, si tot scris, dar cu un tugoniat, tabla sui ministrul lui, tabla sui ministrul lui, perioada ce ar urtul lepsa, vin mesi tot scris, urtul lepsa, chiar de ședzul lepsa, conda, ca să scorem. Este de probleme, biscuit și cunen, germanii, sta cu un debareba și am istat tot sui ministrul lui, stros, am izolat, roi, tabla sui ministrul, sa cartul lui, scoi de la copii, Avane ci iho, germanul s-ar dobi dacă unde va rebiscoista, germanii se mucala kebis, maghiurat sa cartulos, mucala kebis, uhte bodat, schelzone și operație bi chatare, va da, scoar plic, ca da mito, germanii mucala kebis, maghiurat, ma sa maghiurat, da, ca goi mi cablat imat, tacerul ia grizoria sa hita, ratoma țara, da, da, ai scusi mucala kebis, mucu desda, și nica de arcinu, ratoma zarga agete, diama sa. Aveți ce mucar cu agera, Albaton ma popcorn is nișa în dată da ucure, da, ucure, tho, ai gata, s-am sucarul, tho, ai se uam bom roșim, tho, ai gonia, tho, ai școala peri, ai se ciu popcorn ze sa ure belda, mosasmeni problema, arari, ai se popcorn ze mosasmeni problema, imitoro, cuela sistema, și cuela sistema, și erti da i give ube dureba, roguși ele, ba, i cos camu cadre, bidanga, mogamu ce uli problema, cadre, bidanga, de sați, ce ulebri, კადრი არ არის მზად იმისთვის რომ შეასრულოს საკუთარი ფუნქციონალური მოვალეობა, მერე ნუ დავეჯახებით ყოველთვის ასეთ პრობლემას, როგორსაც ვეჯახებით და ვარდებით ასეთ პრობლემაში. აუკეთესი არ ხდება, არ ვითარდება არ მიდის სახელმწიფო წინ, იმიტომ რომ სისხლი არ ახლდება, კონკურენცია არ არსებობს და ასე შემდეგ. აბა რატო უნდა იყოს ეს პრობლემები გამოსული? პრობლემები გამოდის იქედან, საიდანაც ვართ და საიდანაც რაშიდაც ვიმყოფები, თუ რა ხა წესიერ სახელმწიფოში გამოცხადებოდა კონკურსი და ექნებოდა სახელმწიფო პოლიტიკა და იმუშავებდა განათლების სისტემა, როგორც ჩვეულებრივი ლიგითი მოქალაქეების დაწყებული სკოლიდან დამთავრებული საუნივერსიტეტო გავლით და შემდეგ ეს მომზადებული კადრები რაღაც დონეზე კონვეირული სისტემით გაწევდა სახელმწიფოს, მაგრამ ნუ არ არის ესეთი მიდგომები რასიზად. ყველგან პრობლემები, კორუფცია იქ ჯერ ერთი ძალიან მარტივ რაღაცას გელაპარაკი არა, სისტემაზე ხო ვილაპარაკი, ნუ როგორი ჩამყაღებული იზორია. ჯერ ერთი უნივერსიტეტში ლექტორატი იყო. წარმოგიდგენიათ ხო როგორი ჩაჯმული საგანმანათლებლო სისტემა. მერე იყო და იქედან თავდასხმის სამინისტროში, სადაც ზე ჩაჯმულია სიტუაცია და მოგიყევით როგორ ხუპავდა ქვეყნის მოქალაქე. მერე იყო და შინაგან საქმეთა სამინისტროში, სადაც რა ვიცი რა, მის ძმას აძლევდა იქ სპეცბარათებს და უშიშროების დოკუმენტებით დადიოდა ნარკოდამოკიდებული გიჟი და იმაზე კორუმპირებული კრიმინალური სისტემა რა შეიძლება იყოს, რომელიც ნარკოტიკის ვაჭრობით არის დღეს დაკავებული. შინაგან საქმეთა სამინისტრო თვითონ ესეც ასე და ბოლოს აქ და იმაში იმყოფება ილჩად გერმანიის და მაგაზე გელაპარაკებით, მე და მაგაზე მაქვს მე პრობლემა და მაგაზე მაქვს მე საუბარი, რომ ნუ რა როგორებიც არიან შემოქმედები ამ სიტუაციის, ისე მიგვდის საბოლოო ჯამში საქმე აღე. შინაგან საქმეთა სამინისტროში, თავდაცვის სამინისტროშიც, საგანმანათლებლო სისტემაშიც და ბოლოს აგერ საგარეო მიმართულებითაც რა. ამიტომ როცა არ იძებნება ადამიანი იმის შესაძლებლობით, რომ უკეთესი გააკეთოს ქვეყნისთვის,
ეს მოღალატე ყველა უცხებაში დებს ბომს. Ანუ ასეთ ბომს ქვია სახელმწიფოს ზირგამომთხრელი საქმიანობა რა და საზოგადოების. Da, adre, magalitat getqvit, ro aseti kmendebebistvis kontrdazvero mushaobda, ro aseti adamianebi ar daeshvat saxemtsipo utsqebebshi. Imitoro iqo problema aseti adamianebis arsebobas saxemtsipo utsqebebshi da eset tsirgamomtrel adamianebs uqenebdin bras amukhli. Saxemtsipostvis da sazugadoebistvis tsirgamomtreli sakmianobistvis. Da, ხალხი ჯდებოდა ამის გულისთვის ციხეში, ზოგს ბრალი აქვს ჩვეულებრივ ამაზე დადებული და გასამართლებული იყო ამ მოხლით, ვინც იყვნენ შეგნებული და შეუგნებელი მოღალატეები. Ა მე რა იმას სისხლის სამართლის კოდექსი ითვალისწინებ. Ჩვენს ქვეყანაში, ხო, სამხედრო ტრიბუნალი კი არ არსებობს. Ხახეთ, როგორი ის არის, რა ქვია, როგორი დამოკიდებულებითია ეგ პრობლემა რა. საფრანგეთში ახლა მაგალითად არსებობს სამხედრო ტრიბუნალი, ამერიკაში არსებობს სამხედრო ტრიბუნალი. Ამგეთროში ამან გერმანიაში არსებობს სამხედრო ტრიბუნალი. საქართველოში არ არსებობს. ქვეყანაში სადაც 20 წლის მანძილზე სამი ომი ქონდა და ფაქტიურად ჩვენ უნდა ვიყოთ სამხედრო რელსებზე მომართული ბრძოლისა და თავდაცვისთვის, ხო, დაწყებული სკოლის მერხიდან დამთავრებული უნივერსიტეტამდე, ხო? Და ყველგან უნდა იძლეოდეს ეს ცოდნა და ყველგან უნდა არსებობდეს რაღაცა სამართლებრივი, ну, სამხედრო იურისტის პროფესია არსებობს წესი ზღიერ განვითარებულ სახელმწიფოში. Ჩვენ ქვეყანაში არ არის. Რატო იცით, ესენი არ არიან სამოჩოულებრივი კრიმინალები, ესენი არიან სამხედრო დამნაშავეები. საქართველოში დღევანდელი ხელისუფლება როგორ წინაწარსული. Ე უკავიათ და ეკავათ სამხედრო დამნაშავეებს. Ადამიანებმა, რომლებმაც მოაწყვეს პუტჩი და გადაატრიალეს სახელმწიფო გამსახურდიას დროს, აი მისი ანასხლეტები არიან დღეს მაგალითად, აი მაგალითად ვისი შვილი არის დღეს პრემიერ-მინისტრი, ყოფილი პუტჩისტის, ყოფილი პუტჩისტები არ არსებობს, ა? პუტჩი ზოგადად გერმანული სიტყვაა და ცირე სამხედრო მართველობის მხრიდან მოწყობილი სახელმწიფო გადაატრიალების იმას ნიშნავს რა, ესეთი შინაარსის მატარებელი ის არის სიტყვა არის და აი პუტჩისტები ეგენი პირველ რიგში ანადგურებენ იმას, რაც მათი პასუხისმგებლობის საქმეს აღენებს და ესეთი იქნებოდა მაგალითად ქვეყანაში სამხედრო ტრიბუნალის არსებობა. სამხედრო ტრიბუნალი როგორ ფილიყო ამათ ყველას დასვამდა სამხედრო დანაშაულის ქვეშ გაასამართლებდა. იმიტომ ტოტალურად ქვეყნის ნგრევა ეს არა მარტო შინაგან საქმეთა სამინისტროს გამოსაძიებელი. Ეს არის ორგანიზირებული, სერიოზული, ანტისაზოგადოებრივი და სახელმწიფო დანაშაული, რომელიც შეიძლება იქნას გასამართლებული მხოლოდ და მხოლოდ სამხედრო ტრიბუნალის მიერ. Მე იმას კი არ ვამბობ, რომ შეიქმნა სახელმწიფო მექანიზმი, როგორც სამხედრო ტრიბუნალი და ისეთი ტიპი დააჯდეს, მაგალითად, როგორც არის მურუსიძე. ეს კიდე ცალკე პრობლემა არის რა. Მე ვამბობ იმას, რომ ეს ტრიბუნალი უნდა იყოს ქვეყანაში, უნდა არსებობდეს და უნდა იყოს დამოუკიდებელი უწყება და უნდა დაიწყოს გამოძიება, ზოგადად ომის დანაშაულების გამოძიება. დაწყებული აი იმ 90-იანი წლებიდან, როდესაც ზვიად გამსახურდია გადავარდა, გადააგდეს, კი არ გადავარდილა არსად. ჯერ გადააგდეს და მერე მოკლეს. სანამდე ქვეყანაში არ იქნება გამოძიებული ზვიად გამსახურდიას მკვლელობა, მანამდე არაფერი არ იქნება. მანა ესა ჩვენი უშინდელი დღე, ჩვენი მყოფადი და ჩვენი უახლოესი წარსული. იმიტომ რომ ყოველთვის აი ეს ადამიანები, მისი მკვლელები დაიკავებენ ხელისუფლებას და მერე მისი შვილები დაიკავებენ ხელისუფლებას და არც ერთ მათგანს არ მოუნდება საკუთარი დანაშაულის წარმოჩინება. არც ერთ მათგანს არ მოუნდება ეს, იმიტომ რომ ეს იქნება პრობლემა. სერიოზული პრობლემა იქნება ეს მათთვის. ისინი ვიტალურ მდგომარეობაში დაიცავენ საკუთარი დანაშაულის დაფარვის მომენტებს. ყოველთვის დააფარებენ ამას ხელს, ბრუტალურად. ქვეყანაში გვჭირდება ტრიბუნალი, გვჭირდება ძლიერი პროკურატურა. აი ახლა რაზე უბრუნდები თემას რა? საქართველოს მოქალაქე მოკლეს სოსურაული. საგარეო საქმეთა სამინისტრომ დაიბანა ხელები. არც მისი გვამის არ ჩამოუტანიათ რა. და ჩამოუსვენებიათ ოჯახს, დედას, მამას, შვილებს. მისი გუამი კი არ აქვთ. Და საქმე გადააწერეს პროკურატურას და იმამდე გამოიძიოს საქმე, რა ქვია, ეს გამოსირებული რო ხავთ იქ. Და ბავშვებით ვაჭრობაში რო არის ჩოულები შემჩნეული შოთაძე,
და იმის იმედაც უნდა იყოს იმ 30 კაცის მშობლები. აი, წავიკითხოთ აგერ რა წერს ბატონი ავთანდილი, გავერთიანდეთ სახელით და გვარით. პასპორტის სახელით და გვარით. წესიერმა და სამშობლოს სიყვარულით გამსჭვალმა ადამიანებმა დაიწყოთ გაერთიანება. მარტო საუბარი უკვე ძალიან ცოტა. იცი რა, ბატონო ავთანდილ, მე თქვენ გაგცემთ მაგის პასუხს, მე თქვენი პათოსის მჯერა მწამს, მე თქვენი სიმართლისის მჯერა, მაგრამ არის ესეთი შემთხვევა. ამ ყველაფერს უნდა ძალიან სერიოზული ორგანიზება. რა თქმა უნდა, ყველაფერი ამაზე ჩვენ მე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში კარგ ადამიანებთან ერთად რა. მაგრამ როდესაც საქართველოში მე ეს ვცადე, ეს დამთავრდა ჩემთვის ძალიან ცუდად. იმიტომ რომ თქვენ თუ გონიათ მარტო თქვენ მოგდით თავში მაგნაერი აზრი გაერთიანების შესახებ, ძალიან ცდებით შემოგარო. მთელი სისტემა მუშაობს იმაზე, რომ რომის იმპერიის იდეოლოგია გაატარო საზოგადოებაში, დაყავდა იბატონი. და ეს სისტემა აქვს როგორ აწყობილი, იცი, ზედმიწევნით. ამ სისტემაში ჩვეულებრივ ნაპრალს ვერ შეხედავ. აქ მოქმედებენ თანხით, ფულით, აგენტურით, თავზე დასხმით, მოსყიდვით, ყველაფრით. ჩემაძმამ ეს ყველაფერი დაამთავრა, საპატიმროში დაიჭირეს. რა თქმა უნდა, მე მოახდინე მაწეს ეწოლა და თავისმა სიმართლემაც და გამოვიდა იქიდან, ხო დაიჭირეს. ეროვნული ინტერესების დაცვის გულს მე თავს დამესხნენ კიდე აღა მომკლეს ამ დედამოტყუნლებმა. და თუ მოკვდები და თუ სოციალურად განრიდებული იქნები, მერე გინდა გაერთიანდე და გინდა უგაერთიანდე. ვიღაცას უნდა შეეძლოს სამოქალაქო რეზონანსის მიცემა. ამიტომ ლაპარაკ თქვენის აზრით ის არაკვე მარტო ლაპარაკი არ შვილის, რას ნიშნავს მარტო ლაპარაკი არ შვილს? აა, ბევრი გეგულება ის ვინც გამოდის და სიმართლეს ლაპარაკობს. კი, მე მეგულება მაგალითად აგერ რუსთავი 2, აგერ მთავარი არხი, აგერ იმედი ამათი პროპაგანდონული ტელევიზიები, რომლებსაც ბევრი გამომწერები ხავთ, ბევრი მიმდევრები ხავთ და ნუ ხალხი სანახაობის დონეზე ხავთ, დაყმარელი ქვეყანაში ეროვნული ინტერესები. ან სამხრივი სიმართლის გაშუქებით არიან დაკავებული, რომ მოახდინონ მათი პოლიტიკური ტრიბუნის გაძლიერება და განწყობების შექმნა ვიღაცის აწინააღმდეგოდ. მაგრამ მაგალითად მე თუ თქვენი მეზობლის ძინავდე განგაცხობთ, ეს თქვენს საქმეს ხო არა აშენებს რა? თუ მე ამაში კონკრეტული ინტერესი მექნება, ესენი არიან შეპყრობილი ხელისუფლების ხელმეორე უზურპაციით. თქვენ ისეთი ადამიანი დამისახელეთ, რომელიც სიმართლეს ლაპარაკობს, აი ესე როგორც მე ლაპარაკობ რა. მეორე, მე იმას კი არ ვამბობ, რომ მე ერთადერთი ვარ. არსებობენ ბიჭები, არსებობენ ადამიანები, არსებობს მებრძოლი ქვედანაყოფები, რომლებიც ქვეყნის ინტერესებისთვის იბრძვის, მაგრამ ყველა მათგანს აქვს რეპრესია უკვე გადატანილი რა. მე იმას კი არ ვამბობ, რომ ეს ჩვენს გულებს და სულებს თრგუნავს, მაგრამ თუ სიფრთხილე დაგაკლდა ამ საქმეში, ხო? შენ შეიძლება ვეღარ ამოისუნთქო. მაგალითად, ერთადერთი მიზეზი რატომაც მე ციხეში არ მოხვდი, ეს იყო ის, რომ მე არ ვიყავი არცერთი პოლიტიკური ჯგუფის წევრი და არცერთი პოლიტიკური პარტიის წევრი, მე არ მქონდა პოლიტიკური პარტიის შექმნის სურვილი და დღესაც არ მაქვს. მე არ მაქვს იმის სურვილი, რომ მე მაგალითად როგორც პოლიტიკოსმა ვიბრძოლო ჩემი ქვეყნის გადასარჩენად. მე ვფიქრობ, რომ ყოველთვის უნდა მოიძებნოს გზები სამოქალაქო სექტორიდან, რომ იყოს დაცული პარიტეტი პოლიტიკურ სამყაროსა და საზოგადოებრივ სამყაროს შორის. და თუ ჩვენ გავაძლიერებთ მაგალითად, აი მე თქვენაირები სამოქალაქო სექტორს, ხო? თუ ჩვენ არ გვექნება ამბიციები, მანდამაინც იმ პარლამენტში დავიდეთ, იქ ფული ვიღოთ და რაღაცა, ხო? თუ ჩვენ შევძლებთ ჩვენი ერთობით კონტროლი განახორციელოთ რა, საპარლამენტო ცხოვრებას, მოთხოვნები დავაყენოთ სამოქალაქო პლასტარმა, ჩვენ გამარჯვებული გამოვალთ ბევრამეში. მაგრამ თქვენ ამის ორგანიზირებით ისე მითხარით, მოდი ჩემო გონ, თუ პირდაპირ არ გინდა თქმა, აგერ მითხარი პირადში მომწერე და ამაზე გამომიგზავნე და რავი, რაც გინდა ის გადაწყვეტე, ის გააკეთე, მაგრამ შენ მე სწორი გზები მითხარი ამის გასაკეთებლად. მე მაგაზე ვფიქრობ. კაცი ფიქრისთვის არის გაჩენილი და უნდა იფიქროს თავისე, რა თქმა უნდა, განული ცხოვრების და გამოცდილებიდან გამომდინარე, რომ ნახ საქართველოს ხელისუფლებასავით ხო არ იქნები რა, რომ შეცდომები მიზან მიმართულად და რა მოგება ამ შეცდომებში, რომელსაც ისინი აკეთებენ. აი მათთვის ინტერესი არის საკუთარი ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესება. მე ესეთი ფინანსური ინტერესები არა მაქვს, იმიტომ მე არა ვარ არ საქართველოს ბიუჯეტზე დამოკიდებული ადამიანი. მე ვფიქრობ და ასე ვფიქრობდი ყოველთვის, რომ მე მაწუხებს ეს მოტივები.
patriotului motivebi. Vigațistuis, da, sagerebelia, vigațistuis, arai, da, sagerebelia, mă cu argave, chidebi, cu alas, visragira, da, vințara, mema, că se timotivebi, raga, sa șeu, cu alas, am un calaco, scorebaș, sa cartul, sa mu calaco, scorebaș. Cioenii, cazile rebuli situit, cazile rebuli azrit, cioenii gamo prizlebit. Dar de euri protestis, da, pixirebit, radcaunt. Cioenii, alde buliuart, șeu, până s-a protestat alga, șeu, până s-a zugadueba, da, s-a zugadueba, azri. Ჩვენ ვალდებული ვართ შევქმნათ მასიური აზრი რაღაცის მიღებადობასთან და რაღაცის არ მიღებადობასთან დაკავშირებით. სულ ამჭირდება მე მაგალითად ტელევიზია იმისთვის ველაპარაკო ჩემ საზოგადოებას. აი ხვალზე მაზე თუ თქვენ თქვენაირები ილაპარაკებს ამას ჩემს ავითხო მე ვფიქრობ რომ ესეთი სიმართლე მათ პროპაგანდას მოერევა. ამას არ ჭირდება ფული, ამას ჭირდება თავისუფლება, ამას ჭირდება ნაბიჯების გადადგმა. Dar mașină, როდესაც aia este tisita, uhede, mohle, baro, romeli, gata, ministri, mitui, seps, cu ala, și raga, se scho, s-a zugat, uhede, ikne, vei, imdoni, zlieri, ro, am zaharapati, eps, tam codne, heli, supali, imi si ro, s-a gutari musahle, ba, masa, masa, arpati, eps, izule, buli, ikne, ba, ca la horcielos, s-a calon de blu, demarși. Dar tu, ce ai, aset control, s-a dau amparept, total urat. Სხვადასხვა ინსტიტუციებზე ხო ვითარება შეიცვლება. აი ესაა პრეამბულა ჩემი ლაბარაკის. რას ნიშნავს მარტო საუბარი, არაფერს არ ნიშნავს. საუბარი ყველაფერს ნიშნავს, ოღონდ სწორი საუბარი ნიშნავს. სწორადაზროვნება არის წყარო სწორი საუბარის. თქო ახლა საუბრით გიშებით ლაბარაკობენ, მაგრამ რა შედეგი აქედან რა. ჩვენი საუბარი არ უნდა დაემგვანოს ჩვენს გიჟეს, ჩვენი ჩანაფიქრებიდან გამომდინარე. მე ვფიქრობ, რომ ეს ასეა. Როგორ ფიქრობთ, რატო გახდა ხელისუფლება იძულებული განეხორციელებია ჩემზე თავდასხმა? აი გეკითხებით ამას. იმიტომ გახდა, რომ თავისი საქციელიდან გამომდინარე სხვა ლოგიკა ვერ უნახა თავის მოქმედებებს. მას უნდოდა ერთადერთი მოტივი, რომ გაჩერებულიყო კრიტიკა, ხო? გაჩერებულიყო მაგათი კრიტიკა. Ne არ ვამბობ იმას, რომ მათი საქციელი სამართლებრივად სწორია, გადადგა ნაბიჯი და ვიღაცას თავზე დაესხა. Არა, მარა. მათზე სიმართლე, სიმართლის დელეგირება იყო პრობლემა. Ანუ მოქმედებს, მუშაობს ეს ყველაფერი. მათში ეს რეაქციას იწვევს. Და რა მოხდება ის, რა მოხდება მაშინ, როცა 1000 კაცი დაიწყებს ასე ლაბარაკს, როგორც მე, როგორც თქვენ, როგორც სხვა. Რა მოხდება მე გეტყვით, აგერ ხუთმა კაცმა მინიმუმ რო ერთ თემაზე, ერთ პრობლემაზე 24 საათის მანძილზე ილაპარაკოს 3 მილიონი ნახევარი ერისთვის. აი ესეთი ფორმით ეს იქნება ინფორმაციის დახურვა, ინფორმაციული ცის დახურვა საქართველოში. ვერ შეძლებენ ამის გაკონტროლებას. Da, 5 კაც და 4 კაც, აი გულახდილად გეუბნებით რა, ეგენი ერთდროულად ვერ მოსპობენ. გამორიცხული, მე არა მაქვს ლაბარაკი პოლიტიკურ რა დაანგაჟირებულ ტიპებზე, იქ რაღაცა პარტიულ ტრიბუნებზე და მოწინააღმდეგე პოლიტიკურ ტელევიზიებზე რა. მათთან ყოველთვის აქვს არგუმენტები სალაბარაკო. მაგრამ ჩვეულებრივ მოგალაგეებთან რა აქვს სალაბარაკო? ამიტომ აქვს სიტყვას ძალა. თავისუფალი ძალა. მე მესმი, მე ახლა ვერ განახებ დაგერ ჩემ პასპორტს თუ რომელიმე ეს თქვენგანს უნდა გავერთიანდეთ რა პასპორტის იმის ეს არის ბიუროკრატიული ფორმალობა, რომ თქვენი ერთიანობა ან ჩვენი ერთიანობა საკანონმდებლო დონით შევკრათ. მე გეტყვით თქვენ რეალობას, რაში მდგომარეობდა რა, როდესაც მე პროტესტს ვახორციელებდი ჩემ ქვეყანაში და არა ათეულობით საპროტესტო აქციის ორგანიზატორი ვარ და ასეულობით საპროტესტო აქციის მონაწილე ვარ. მაგრამ რეალობა რა იყო, იცი? 10 კაცი მონაწილეობდა და 1000 კაცი მიღურებდა. აი ეს არის პრობლემა. აზე ლაპარაკობ, შეიძლება მითხრაო ბატონიკა. რა არის ეს? მაშინ უნდა დაბრუნდე ამ ბლოგის თავში და უნდა გამოყვე ამ ყველაფერს ბოლომდე. მე ახლა თქვენ ამას აქედან რაზე ვლაპარაკობ და ჩვენი სახელმწიფოებრიობის ამბავზე რა, როგორ იწირებიან ჩვენი მოქალაქეები უცხოეთში და როგორ ტყვეობაში არიან იქ ჩავარდნილები დღემდე.
Mexici s-a zgomotat, rugura era că te pescheli supleva, arapez, da, risi și mat genili problema, esro, ai am dgomare om de vamde, vim cope, vitreșei le vam, isiniaria nase, hoalșei le vad cu neamocite tase, da, se șem de ce am gamut să le bazez la paracop. Rugur ce am omnicuania, metro, obidan, halhid, amixnia, ta mizule bia, sa gare usa cmenta sa ministro, rugur da gupulan, halhid, imitoro, sa gare usa cmenta sa ministro, politicuri interese biconda. Dăm să cure bolii adamienii, bici da gupo. Așa, mie am informații, s-au văzut bici azugă două. Să tot cu un gnebaut, am mis musmina, unda musminot tăvidan, bolom de am pălă pers. Tăvii care trau cătreau. Ah, kismet, kismet. Ocupabil teritoria omi cu la perivici. Tu îți te zâli în cargiari. Să ce mi interesiari zis Roma, partul masiv cu la paragodam, condes matan urtier toba. Arase vila parago, ocupabil teritoriu ebze vila parago. Didi si am unebit vila paracep magazin, mi magalitas mara, rogori variante ai, ce gulahtil magazin, salke blogi gava, că tot mi-a dat vila paracep. Problema, rașim dugomare, obsiți. Ocupabil, upro, nemgo niciuna vart, uidre isini, romlis, წახებაც რუსეთის ფედერაცია მოახდინა რა. Იქ კიდე უფრო ხალხს აქ თავისუფლება ვიდრე ჩვენთან. Მე ასე მიმაჩნია რა. Იმიტომ რომ რაც ეს ტერიტორიებია დაკარგული, რომელი ომის მონაწილე ესე მე ვარ 2008-ში, ხო? გულახდილად გეუბნებით რა, საქართველოს არც ერთი ხელისუფლებიდან პირდაპირ ნაბიჯი არ გადამდგმულა, რომ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მშიანობა ყოფილიყოს ჩვენი სახელმწიფოს და საზოგადოების ნომერი პირველი ამოცანა. Პირიქით ყველგან იმალებიან და იმალებიან გეოპოლიტიკური სახელმწიფოების ინტერესების უკან და ერის ინტერესი არსადარ არის პირველ ეტაპზე დაყენებული. აი ეს ერთი შემთხვევა დამისახელეთ, რომ ერთი რეალური ნაბიჯი ყოფილიყოს აი ჩვენ საზოგადოებაში, რომ ეს თემა ყოფილიყოს დაზრული. Რა დებილობას ლაპარაკობ, რა ვქნა? Შეიძლება დებილობას ლაპარაკობ, მაგრამ რეალობა ესეთი არა, საქართველოს ხელისუფლებიდან აგერ იზორიას ბიძა, რომელიც დაინტერესებულია ქვეყანაში სეპარატისტული თემების წამოწევით, იმას აქ მარტო ვაჭრობა აგერ არალეგალური აფხაზეთში სიგარეტის ბიზნესიდან დაწყებული ყველაფერი. ახლა შორს წამიყვას ამ თემაზე ლაპარაკი. Ამ თემაზე მე დღეს არ ვლაპარაკობ რა. Მე მინდოდა ამ თემაზე მესაუბრა ცოტა მოგვიანებით ამ თემაზე, მაგრამ დღეს საუბარი მაქვს მე აი ამ დაწყებულ ხალხზე და სახელმწიფო მიდგომის პოლიტიკაზე. Ახლა თუ გნებავთ, გნებავთ და მოусმინეთ თუ არა და მე ვერავის ვერ ვაიძულებ, რომ ამ ყველაფერზე კონდეს სმენითი ვალდებულებ. Ასე არის. Ასე არის ეს ყველაფერი, ვინ არის ჩართული ჩვენი ქვეყნის დანგრევაში, როგორია პოლიტიკური მოწყობა დღეს საქართველოს ხელისუფლებაში, რამოდენიმე ქვეყნის სპეცსამსახურების აგენტურაზის რა. Და ესენი ჭამენ ერთმანეთს და აი მაგალითად დღეს რა ხდება, იცით? ხელისუფლების წარმომადგენლები გამოაქვთ ეს ინფორმაციები, თვითონ აძლევენ ჟურნალისტებს. ხელისუფლება არის კლანებად დაყოფილი რა, ერთმანეთის წინააღმდეგ. Ეს არის რეალობა. Და ერთმანეთს უპირისპირდებიან სამოქალაქო ფრონტის გამოყენებით, იმიტომ რომ საზოგადოება არ არსებობს. Არც აი ესეთი რაღაცა რომ მოხდეს ნებისმიერ სახელმწიფოში. Აი რაც დღეს საქართველოს ტრიალებს და ხდება. Გეუბნებით, მოსახლეობა ხელისუფლებას დაამთავრებს ერთ დღეში. Ერთ დღეში. Მე მოგვიანებით გავაკეთებ განვითარებული და განუვითარებელი სახელმწიფოს სიტუაციას, აი რამხელა დიფერენციაციებია მათ შორის. ვერან ვერ დამაბრალებს იმას, რომ არ ვიცი რა საქართველოს სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობასაც ვიცნობ და გამივლია ჩემ თავზე და საფრანგეთში ვცხოვრობ ოფიციალურად და წლებია უკვე აქ ვცხოვრობ და ძალიან კარგად მესმის, რას ნიშნავს ევროპული სტანდარტის ცხოვრება. Და მე მაქ ეს გამოცდილება, რომ ვილაპარაკო ამ ყველაფერზე ზუსტად. ამიტომ მექნება ეს საუბარი და იმხელა შორს წავა ეს დიფერენციაცია. Თქვენ მიხვდებით, რომ ყველანაირი ეკონომიკური მდგომარეობა მოქალაქეების დამოკიდებულია და მიდის მხოლოდ და მხოლოდ თავისუფალი აზროვნებიდან და მოქალაქეების პასუხისმგებლობიდან და მათი მოთხოვნებიდან და მათი ერთმანეთთან გვერდში დგომიდან. აი აქ მიდის ყველაფერი საბოლოო ჯამში, ყველაფერს იწვევს სამოქალაქო ერთობის დონე და ხარისხი. რა დონეზეც არის სამოქალაქო ერთობა ქვეყანაში, იმ დონეზე არის დაფასებული მოქალაქე სახელმწიფოს მიერ. Ამაზე მაქვს ლაპარაკი.
არ მინდა რომ თემას გადაუხვიო. მოდით მე ასეთი მოწმულობით დღევანდელი ბლოგის შეჯამებას გავაკეთებ. Da, მე ვიცი და დარწმუნებული ვარ, რომ მთელი სპეცსამსახურები ამ ყველაფერს კარგად უსმენენ, უგდებენ ყურს და ასე შემდეგ. Უბრალოდ ეხა მაგათ არა აქვს ხელწვდომა აქ მე გამაჩუმონან მომსპონ რა. იმიტომ რომ მე ვიცი მაგათი შესაძლებლობები ძალიან კარგად, როგორიც არის და იმ შემთხვევაში თუ რამეს გააკეთებენ, იციან კარგად ვისთანაც ექნებათ საქმე. Ამიტომ მინდა ყველას განგიმარტოთ, შემოკარგებო, რომ საქართველოს ხელისუფლება თუ ამ 30 კაც სასიკვდილოდ გაიმეტებს, ეს პირადად იქნება ბიძინაევანიშვილის კისერზე და მისი პოლიტიკაზე დამოკიდებული, უკვე ილუსტრირებულად ეს ყველაფერი და საგარეო საქმეთა სამინისტროში მინისტრიდან დაწყებული კარის კაცამდე იქნება ეს მათი ბრალი და მათი დანაშაული. ამიტომ მე მოუწოდებ მშობლებს, მათ დატყვევებულების მშობლებს, გააქტიურდნენ, გამოხატონ თავის პოზიციები და გააკეთონ პრესკონფერენციები ყველაზე მცირე. Და უკეთესი იქნება თუ ჩაატარებენ დიდ აქციას, სამოქალაქო აქციას, ყველანაირი პოლიტიკური პარტიების გარეშე საზოგადოების ჩართულობით საგარეო საქმეთა სამინისტროსთან და აუცილებლად მინდა გითხრათ, რომ საგარეო საქმეთა სამინისტროსთან დგას ჩამხშობი, რომელიც დიფუზიას ვერ გაიკეთებთ ინტერნეტ კონექციის იქ და მთელი ამბები, მთელი სისტემები აქვთ იქ მობილიზირებული, ამიტომ პირდაპირ ჩაწერეთ ვიდეოები თუ ესეს რაღაცას გააკეთებთ, რომ მოგვიანებით დადოთ ინტერნეტ სივრცეში. აი ამის თქმა მინდოდა სულ. თქვენ უნდა იცოდეთ, როგორი ხელისუფლება გმართავთ, თუ არ იცით. Da tu ara gakt tsarmogdenan magaze. Kargat bzandebodet ufali iqos tkuentan. Khmertma dagiparot kveqnis garet aghmochdet iset problemebshi rogorchi rogorchidats iso 30 katsi imqopeba dges ra. Ufali iqos tkuentan.